მეტიათასკათამზე გათვლილი ეს მეფრინველეობის ფაბრიკა სოფელ კლდეში მდებარეობს. იგი სამცხე-ჯავახეთს კვერცხით ყოველდღიურად ამარაგებს. მისი მფლობელები განმარტავენ, რომ ბიზნესის დაწყების იდეა ბაზრის მოთხოვნილებებიდან გამომდინარე გაუჩნდათ. სექტემბრის თვეში მათ სპეციალური კვერცხმდებელი ქათმები თურქეთიდან შემოიყვანეს და ახლა უკვე დღის განმავლობაში 8000-მდე კვერცხს იღებენ. რეგიონში ასეთი ფაბრიკა არ არსებობდა, შემოდიოდა კვერცხი თბილისიდან, სხვა რეგიონებიდან და აქედან გამომდინარე გაჩნდა იდეა, რომ ჩვენ რეგიონშიც გაკვეთებინათ ასეთი ფაბრიკა. რეალიზაცია ხდება რეგიონში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, რომ არ დაგვიჟდეს ძირი ტრანსპორტირება და ძირითადად რეგიონში ის იყიდება. ქათმებს საკვები და წყალი ავტომატური სისტემის საშუალებით მიეწოდებათ. ყურადღება ექცევა კონდიცირებას. ფრინველებზე ყოველდღიურად მომვლელები ზრუნავენ. პირველ რიგში სისუფთავეა საჭირო ქათმისთვის, სისუფთავე იგინერათ, რომ დაიწუწაოთ. ცოტა მკაცრი, ანუ არ უნდა, რომ ანერვიული სტრესი, რაც სტრესი ნაკლები ექნება და რაც იცა, უფრო უკეთესი იქნება და ქათმისთვის. რომ სტრესი ნაკლები ქონდეს და კვერცხისთვის ლამაზად არის, თავისთავად უკეთესი იქნება. მეკვერცხული ქათმები დღეში ორჯერ კომბინირებულ საკვებს იღებენ. სხვადასხვა მარცვლეული აქ ადგილზე იფქვება და წინასწარ განსაზღვრული წონის მიხედვით ერთმანეთს შეერევა. ერთი დღის განმავლობაში ფრინველებს დაახლოებით ტონა ნახევარი საკვები სჭირდებათ, რომელიც 3 საათში მზადდება. ვიღებ 300 კილო სიმით, 150 კილო სოიოს, სოც, მე ვურევ ფილოსოფია, კირქვას, კაცი, პრენიქსი, შემდეგ საწველი ჯერტი ბოროს და ურევ შემძებრები აპარატი, ურევ და ბოს, რომ მზადდება სუყურათარი, ვიღებ და ვალაგებ ზღების ზიხებით რა. მესხეთის მეფრინველეობიდან კვერცხი რეგიონის მასშტაბით პარტნიორ დისტრიბუტორ კომპანიებს გააქვთ. თუმცა რეალიზაციამდე წონის შესაბამისად 5 კატეგორიად ხარისხდება. ყველაზე დიდი, ანუ როგორც მას უწოდებენ, სუპერ კატეგორიის კვერცხი დაახლოებით 85 გრამს იწონის. საშუალო 65 გრამია. ირჩევა წონით, გვაქვს კატეგორიები, შემდეგ იბეჭდება, ეძლევა სახელწოდება და ლანდება ყუთებში და რეალიზდება, უკეთდება. შეპესე მესხეთის მეფრინველეობა 2015 წლის თებერვლის ბოლოს ჩამოყალიბდა. მისი შექმნისთვის 4 პარტნიორმა საკუთარი ინვესტიცია $100,000-ზე მეტი ჩადო. თანხის ნაწილი 280,000 ლარი მათ სახელმწიფო პროგრამის შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში მიიღეს. მეპატრონეები ზაფხულში ფაბრიკის გაფართოებას გეკმავენ.